Практикот гуер икенеде нам дазго. Муниципалитетчи чуен кунит, როგორც ითქარით. Дазго, მე ვიცი რომ იყო პრობლემა. თქვენთვის, თქვენი ოჯახის წევრებისთვის. Ის სერვისი, ის მომსახურება, რაც მოეწოდებოდა ჩვენ სამხედროებს იყო სრულიად არადამოკმაყოფილებელი, მე ვიტყვი რომ პრაქტიკოდ ვერ იყენებდნენ ამ დაზღვევას. იმ პაკეტს, რომელიც იყო მოწოდებული, ბუშინ გაფორმდა ახალი ხელშეკრულება ახალ სადაზღვო კომპანიას და რომელიც არის პეორად უფრო ასე თქვათ დახვეწილი პაკეტი, ეს ქნება მრავალფეროვანი სერვისი თქვენთვის და თქვენი ოჯახის წევრებისთვის. ჩვენ ლიმიტები, დაფინანსების ლიმიტები არსებითად გავზარდეთ, საგრძნობლად გავზარდეთ, ასევე იქნება მრავალფეროვანი სერვისი. ნებისმიერ კლინიკაში შეგეძლებათ თქვენ და თქვენი ოჯახის წევრებს, რომ მიხვდეთ და მიიღოთ აი ეს მრავალფეროვანი მომსახურება. გაზრდილი დაფინანსების ლიმიტებით. აი ეს მინდა რომ მეთქვა თქვენთვის პირადად. არ მოგვიწევს ბიუროკრატიასთან შეჯახება, არ მოგვიწევს სიარული სხვადასხვა თანხის ანაზღაურებაზე. ელექტრონულად შეგვიძლია ჩვენ ფოტო გადავუღოთ ტელეფონით და ის ავტვირთოთ შესაბამის ვებგვერდზე და მივიღოთ დაფინანსება. ყველა ძირითადი საუკეთესო კლინიკები არიან პროვაიდერები, სადაც საერთოდ არანაირი ბიუროკრატიასთან არ მიქნება შეხება.